Bazarul magazinului s-a dat alianța zilei de TVB, socialul recutit, chatul electromivirat, alianța ara stabiluri de ara legaluri bazare, națiile obriu, rătcamoi xate ba imașiro, bevri adamiani romansa ce ezuda trezdreu bitazar tot hamasipși chatul oba, umbralot gadalagda adgil obriu bazredan, nu tchovor ara legalur bazarze. Aseve, odată sunt suharul pactii sari. Nu, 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 Ase ძალიან ცუდი სტატისტიკა არის არასრულ წარმოების კუთხით, რომლებიც პირდაპირ არიან ჩართულები ზუსტად ამ არალეგალურ საიტებში, რადგან ლეგალურ ოპერატორებთან მათ არ შეუძლიათ არც თამაში და ვერც ერთვებოდნენ აქამდეც, იმიტომ რომ ეს საკმაოდ კარგად კონტროლდებოდა. Როდესაც ბაზარი არასტაბილურია, ყოველთვის ხდება არალეგალური, ესე ვთქვათ, ბიზნესის დაინტერესება ბაზრით. Შესაბამისად, ჩვენ 13-ის თავზე რეალურად დავინახეთ ის ფაქტი, რომ ძალიან ბევრი უცხოური არალეგალური ოპერატორი დაინტერესდა საქართველოს ბაზრით. Ამას მოწმობს იგივე ის სტატისტიკა, რომ სპორტის კუთხით გადასახადებში 22-29%-იანი კლება იყო, მოსაკრებელში აგრკლება არის, იმიტომ რომ ბევრი უცხოელი ინვესტორი, რომელიც ხედავს, რომ თავრობა ყოველ წელს იღებს რაღაც ახალ შვილებს, ეს ნეგატიურად აისახება მათ ხედვაზე ქვეყნის მიმართ და შესაბამისად ინტერესიც ეკარგებათ ბაზარზე მუშაობის. Შეიცვალა, რამდენ ადამიანს, რამდენ ბიზნესი გავიდა თუ გაქვთ რაიმე სტატისტიკური მონაცემები, რამდენი იყო აქამდე და წელს როგორ იმდგომარეობდა? 35 ოპერატორი ოპერირებდა, ხოლო ეხლა დღესდღეობით 86 ოპერატორი ოპერირებს საქართველოში. Da, dar n-ar ceni razet sau vreodată aralegalure, tamese pe chartul obiectivului? Aralegaluri site-i, cemi informații, bolo informații, și vidas oții aralegaluri site-i, stilop sa cartul obiectivului bazar za șemuzat. Ake dan aris huti sa kmaut mshuili, romelit soplios tu aris calian didi problema, i henemen suhada suha aralegalur metodeps, ritac aherhemen, tanhe bismirebas. Cum gua sos mașinerul nu li bankis canvert, abia am temesne de gaușire, bit controlis mecanisme, bit de asta șem de gaușire.
Controlul mecanismi eronul banc zgâcnie RTS aris azartul da mungebi entamashio bebis MCC zdablupa. Magram zustat es ara legaluri saite bi xene mesqua MCC codebs es aris vajrobis MCC codebi es aris turizmis MCC codebi. Rogor unda ga controldes an tranzakcia sadmidi. Shesabamisat merchanti aris da ushvat turistuli kompania romelits igebs gadasakhadebs ese vtkvat, anu es taparulia ratkma unda. Când ridicăm tranzacția servicii tânxas, mașina cu alta tânxas unde găvoie. Este tranzacție bisecmă de beuri, 1 milion tranzacții zece. Au bari, dar alta tranzacții zga controlează bisecmă de turtulie. Ertă de ertii momente iaris. Tu eronul banki da interesează bagnișnul să aici da. Găhave băgave la este că imacte obas romelit gaizarda imis merera cei zodazat coltanoșe mașină șeile ba migne ba magram. Ac problema e sa risro, e sa legaluri sa ite, bizustat, ovel dre, ovel cuirat, sulian, tauis merchantis, da sa helebas, da nișnulebas, da ase șemde. E, ne, verbit cu ro, sa hemce poara rimit, da interese buniro, da ușate se te, ahmoi prase se te, sa kit hebi magram. Estu armohta complexurat, titeul, șemtoebze, sa hemce po, vermoa herhepsi mizga controle. Am aș ce nu vizahti, ta adrec, roies problema și ei cuneva, tunca, ce nu inatcomi, arapiri armoi smines. Aseve samcu haropactia, rogurstui, arasul, oune biciartuluba, da amaze. Bașta pondis da finanțe bit mohta culeva da sacmaut. Cudi statistica da ido, da meșem zlea gitratro, ozdaorț lamde, arasuț o nebis chartuluba, minimum am de iho da hoanili, legalul operator reptan da are legalul operator. Mi-am denit, odată Sadrat, 1% am de iho chartuluba, isic, hteva da imis gamoro, uprosebis hlșec oba condat, radnean sarasuț o an sarasdrusa șezul, legalul operator tan, tanhis. Catana este cu adevărat interesie care gevoda umbralot etamasha da registrare bolihoda ase semne. Trei se statistica are sadas gazdili 30% am de rogurt coleva da ido da es are sacmaut tsudi pacti. Da es pacti gamuitui azustat imanro amagrzalu ebis ponze bazari gamuntavi subta da bevri utschori are legaluri operatori da interesa sacartolos bazrit. Angarișebis care e doze, ca chiar e doze, ca e doze, am asumat cum se iubește mizeria pactului dintre Saubro, Germania, Muzda, Sanzalși, Daușua, legalurat, online, Tamașebi, Tunța, cam de ce odașe bulio, ond care operatore bizgan. Cels Germania, da, iți scoli licenzie bizgacema. Sakma, argi statistica, da, argi culeve biceatara, sahemci pe unda, mirta, sahemci pe imasro, jobia i os legaluri, vidre, ara legaluri. Igive situația ahteba azerbanjanși, igive situația ahteba kazaheci, ahtene legalizațiaz, da es moțmops imas rom, adgilobri operatoris ganvitarebit, bevratu prometi mogebak, sazugadoebas, bevratu prometi mogebak, sahemcipos da bevratu prometi mogebak biznes. Mogebas de saubrob, de trogoria monetemi, mecemovic i trenacili, reșei cuala, biuget cedan, tanhebit stângam dinare, șarșen glasul strong, gunior, 20% animateba, i otvara, are tot lepet, 20% animateba, ak concretul la trazicari saubari, esi horovos da ercels, slot clubebi, snacili, situația cu dahorului pandemie și de gîdean gâlăm dinare. Este efectiv. Ei, moșa care le biscuit, ca izar da ormuz de 80%, tunca rogurstui sportis mi martul le bit, ozdat schramet procente, ani le bari trezdre bit biuje ci gadahte, gada sa cade bis. Ceam și la efecti, acum am colo, peș ceam urat, la industria, la ceam monetele, haris twista, ai rogor apese, ceam, zapur și psau rodit, n-a fost ram, bine, asta mi-a zis, mă gândesc, dun duam, dacă ideea ta mete bit, cam ca trebuie zera, rața tipis regulație, bișe mă gândesc, da, se șemte, ho, merge, cu mai megane, hlăbni informația, pe rodic și am imertul, bit, ghidă, ho, ne-a luat, o să zic, da, da, business, sector, mai ce. Sulile va să ai tot rat, mi vire, dar om, ce mdec, al șemova, zala și este tot cu atât, tot a ucna urat, meci, ne bag, i-a tot, nu, mesmis online, cazin. Bista online totalizatorul bis licenzireba, amis din alde, ar strena razdrosa alcoopilvard,
თუმცა გაუგებარია ის ფაქტი, რა სახით მოხდა ამის ესე ვთქვათ გაკეთება. Ერთის მხრივ ჩვენი ძახით რომ დაუშვათ კაზინოები ცუდის მომტანია, მეორეს მხრივ პოპულარიზაციას უკეთებთ კაზინოებს, რადგან თუ მარტო გინდა რომ ონლაინ ლიცენზია აიღო, ან არ გახსნა ობიექტი, მაშინ უნდა გადაიხადო 5 მილიონი, ხოლო თუ ობიექტს გახსნი, მაშინ უნდა გადაიხადო 100,000. ეს არ არის სწორი მიდგომა, ესეთი პრაქტიკა მსოფლიოში არსად არ არის. შესაბამისად, შემდეგ წელს კი მოსაკრებლების მიმართულებით სახელმწიფო მეც მიიღებს, გამომდინარე იქიდან, რომ ლიცენზია 5 მილიონი ღირება, ან იგივე დაუშვათ მიწის ობიექტის გახსნა დაგჭირდება. Tumca ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს იქნება საბოლოო ჯამში რაიმე შედეგის მომტანი, ამიტომაც ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის პირდაპირი გადასახადი, დამატებითი გადასახადი, რომელიც საკმაოდ ისედაც მაღალი არის სხვა ბიზნესებთან მიმართებაში. Შესაბამისად, ჩვენ დღესდღეობით ორი სარჩელი უკვე შეტანილი გვაქვს სასამართლოში, გადასახადების კუთხით და წამახალის, ესე ვთქვათ, აქტივობების კუთხით. Tumca, ჯერჯერობით საკონსტიტუციო სასამართლო მარტო ორი განხილვა მოახდინა, მესამე განხილვა საკმაოდ გრძლად იწელება. Ჩვენ ქონდა რამოდენიმე შეთავაზება იგივე დაუშვათ რეკლამის კუთხით, რომ უცხოელები მოვიზიდოთ საქართველოში, თუმცა ეს საკითხიც ჯერჯერობით, ესე ვთქვათ, კითხვის ნიშნის ქვეშ არის და არ არის ჩამოყალიბებული კონკრეტულად და ისე როგორც ბიზნესისთვის საჭირო არის. Მადლობა გიორგი, ინფორმაციის განახლებისთვის, მადლობა თქვენი დროისთვის. გიორგი მამულაიშვილი, სათამაშო ბიზნესის ასოციაციის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი იყო ჩვენთან ერთად.